ეგეთი უფალი მამაო. მადლობა. მამაო არა ვარ შენგან, ირაკლი ვარ. მოდი, მოდი. აი, მე ფარავდი. უმბრალოდ მიხარ. აქ რანაირი ის ხდება, აქ ხდება. ლოცვები, ფსალმუნებს ვკითხულობ, ძამი. ნუ, კარგი. გახოროს ღმერთმა. შენც ასევე. გელათთან დაკავშირებით რა ხდება, ხო არის სიახლე რამე? ვინ არის გელა ძამი? გელათი. აა, გელათი რა, რატო არ აგებენ, რატო არ აშენებენ და რატო არ ამშვენებენ? იმიტომ რომ ძამი სასახლეებს რო აშენებენ და რა ქვია, კაი სათამბჯენებს თბილისში და ქუთაისში. ჩვენ მაგას არ ვაკეთებთ. გელათი რატო არ უნდა შეიტანონ, რა ქვია, ისენ იმაში. სანამ ჩვენ ასე ერთი მეორეს გვერდში არ ამოუდგებით, ხო? მაგენი ჩვენ ვერ გვიშველიან, მაგენის ღმერთი არის ფული ძამი. ჩვენ ასე უნდა გავდგეთ, უნდა გავერთიანდეთ და მაგენი ჩვენი გადასარჩენია, რო იცოდე შენ. კი, გასაგებია, მაგენი ფულზე გაყიდნენ სული და ცოდები არიან. ჩვენ უნდა დავდგეთ ხალხი ისევ და არაბულ ქვეყანას აკეთებენ ეგ თბილისში და ქალაქს უარეს გაგვიკეთებენ სანამდე არ გავერთიანდეთ. უარეს გაგვიკეთებენ სანამდე არ ერთი მეორე გვერდში არ დავდგებით ძამი, იცოდე იგი შენ. უარეს გაგვიკეთებენ, იმიტომ ფულია იქ კაზინოსავეთ არის, მაგი ძამია. მილიონი რო გაქვს უკვე 2 და 10 გინდა, აღარ გაინტერესებს სინდისი და ნამუსი. მაგენი ჩვენი საშველი გახდება. მე ლარიანს ვერ ვშოულობ დღეში, ლარიანს. ძამია. ხელები რას მიგავს? მე ღმერთი მაძლევს, ძამია, მაგრამ სანამდე გეუნე ერთი მეორეს გვერდში არ დავდგებით ჩვენ, მანამდე მაგენი მასე შეგვჭამენ, ძამია. გაიგე იგი შენ ასე იქნება მაგი. იმიტომ არ მეც გამოსული რა მიჭირდა. არა უშავს ძამია. არა უშავს ძამია. მაგრამ უფალმა ალბათ მომიყვანა. ალბათ ძამია შეიძლება. ეს გელათის ტაძარი ხარაჩოებში რო არის. დაპატიმრებულია ძამია. დაპატიმრებული არის ძამია. ეგრე გამოდის. შენ გვერდზე გაიხედე ტაძრებს სახლებივით კეტავენ ბიჭო, ღმერთს კარებს უკეტავენ დღე და ღამე. საკუთრებად გაიყენენ ტაძრები. კუდიანები გახდნენ ჩვენი მღვდლები ძამია 90%. მართალი ბრძანე. რა უფლება აქვს ტაძრის ჩაკეტვის სახლებად გაიხადენ? ახლა ქუთაისის მეუფე და რატო არ ამბობს რამეს იმის გულისას რომ გელათი დეიწო. ვერ ვიღებთ ხმას, ჩვენ არ ვარგივართ ძამია, ღმერთმა გაგვაერთიანოს გეუნები. გაიგე ძამია რას გეუნებ, ღმერთმა გაგვაერთიანოს. ჩვენი საშველია მაგენიც და მაგენიც ყველა და ჩვენმა ლოცვამ თუ უშველა კიდე მაგენს თორე ისე საშველი არ გამოვიდა მარხვის დროა ყველასი. მე ახლა ქალი რომ მიყურებ, ჩემი მცხვენია, წვერები რო ასე იკიდებენ შიშვები რო დადიან და გაპაცული კაცების არ მცხვენიათ ძამია. იმიტომ დადიან ჩვენი ქალები ასე შიშულები ძამია კაცები აღარ დავრჩით ძმაო. კაცები არ დავრჩით, თორე ქალი შიშველი ივლის და ტრაკები მოუჩანთ, გახედე რას გვანა. კაცები არ დავრჩით და იმიტომ. ხო, ძამია, შვილები სადარდებელი გამიხდა. გაპაცული დადიან ჩვენი მღვდლები. წვერებს არ ატარებენ კიდე. დედა გვაქვს ძამია ნატირები, დიდი ხანია და იქნება ღმერთმა გვიშევით ერთი 30 წელია, მეტი რა საბჭოეთი დაგვიმღერია ძამია. დაიწყებენ გელათის გაკეთებას. ძამია, ყველაფერს დაიწყებენ, ჩვენ თუ ვივარგებთ, ღმერთმა გაგვაერთიანებს. გაიგე იგი შენ, ღმერთმა გაგვაერთიანოს ჩვენ მრევლი. მაშინ გამოჩნდება საშველი. კარგად იყავი ძამია. Слава Богу за все, друзья. Ладно. Я не хочу грузинский разговор, я отдельно, в общем, останется.